თქვენი აზრით ჭუჭუს წინ დაცვეთა უხდება? უხდება, ანუ ესე შორიდან რო უყურებ თუ შენ რო, აი, ორი პერსპექტივაა რა მანდ. დათო ჩავფიქრდი რა იყო. არა, მე ჩავფიქრდი რანაირად შევა ამას უპასუხო. ზოგ შეიძლება უხდება, მე რა ვიცი. ხო, გააჩნია იმას, ვინას როგორ არის გაკეთებული. ეგეთი კითხვა. აი, არავის არ გააჩნია ხელს, რა ხელით არის გაკეთებული. ბიჭო, ანუ თუ კარგად არის შეკრეჭილი, ალბათ მოუხდება. აუდი. ეხა იმაზე ვფიქრობ, რომ ამდენი ამ ცხოვრებაში ეგეთი ტიპის კითხვა არ მომისმენია რა. არავის არ უკითხავს ეგეთი რაღაცა, აი არასდროს. საქართველოში და სერიოზულად საქართველოში როცა აბსურდული კითხვების ერთობოდა ხალხი რაღაც. ხო და აი ვაგირჩევნია ეს თუ ეს ხო ის კითხვა? ეგეთი კითხვა არ გაგიგია მაინც? არა, ანუ აი კაცმა მოახერხა, ალბათ კაცი იყო, ხო ვარაუდებ. კაცის იუმორს გავს უფრო ეს ეხა. კაცს არ ამონია. ჯუღლეობა იუმორი. თორე ხალი პირდაპირ იტყოდა, ხო? ხალი ხო იტყოდა პირდაპირ. როგორ უხდება? მაგრამ აი ესეთი აი ტიპმა მოახერხა და ისეთი ტიპის კითხვა დასვა რომ გამიკვირდა. ანუ ძნელია რა არის მარტივი თო საულ. მარტივი ნახდათ არა. კაი. ფილოსოფიებიდან ნუ ჩავალთ ისევ, მიდი. რაყლე ამინდიაო, თუნცე ხო? ტატო გააოცა ისე ამ. ეგ იყო დონაცია, просто რაყლე ამინდიაო. ხო, და მართლა რაყლე ამინდია წვიმს მაგრა გარეთ. მართლა? ხო. მე მაიკითხვა რომ მოსულა. PDD-ის პარტიზე რა ამბებია? მსხვერპლი იქნებოდი თუ მონაწილე ასარჩევოთ რომ იყოს საქმე. ბიჭო რა. ეს იმის წინდა ცოტა უხდება თუ რეგივე კაცი არის თუ? PDD რადოს PDD-ის პარტიის კიდე არის რამე ახალი? მსხვერპლი იქნებოდი თუ მონაწილეო. აუ რა ფიზიცი კითხვა. მე ვიქნებოდი მონაწილე, ოღონდ მალე რომ მოდის რა ვიღაცა ხო მალე მოდიოდნენ. მე 9 საათი წამოვედი უკვე კაცო. ცოტაზე რომ შეყავი თუ რომ არა, ვაფშე ვერ გავიგე. ანუ მოწვეული სტუმრის რანგში ვიყავ, მაგრამ არ დავრჩი. პარტიის მონაწილე ხარ თუ იმ პარტიის მონაწილე ვარ. იმისი არა. არა, იმისი არა. არა, იქ მაგას გეკითხება ეს. ხო, მაგრამ ნახე, იქნებ კი მაგას მეკითხება. მსხვერპლი იქნებოდი თუ მოძალადე. მე აუცილებლად მალე წამოვიდოდ. ნახე, ეს არის დიპლომატია. შენ ხარ 9 საათზე რო გეძინება ეგ არის ტიპი. კი, მე პავტეთის უთხარი რომ მოვედი პატივი დაგდეძმაო და ეხა მივიდივარ. ხო. ეს რაღაცა სახში ჩავიგეთ. ზეთიც მოვიტანე რომ დამაბალეს. აუჩი რად გინდოდათ. აი კაცო მე წავედი. ზეთი გამოიყო. დამავალე. ზეთი გზაში გამოიყო და მივიტანე პარკით ეს და არ ვიცი რა შეგინდა რა ნომერი გაქვთ მე მივდივარ. ნუ დაგავალე ზეთი ბეიბი ორი წამოიყე. ნახეთი. ხაუზაკაი. მაგითო შეგდოდა ეს 1000 ბოთლი ხო? ეს მოქონდა ტიპებს. თვითონ კი აყიდულობდა რა მართლა. სტუმრებს მოქონდათ. დაავალებდა ყველას. და ჩაი თეთრი ჩაიცვით და ზეთი წამოიღეთ. იყო? ორი ის იყო, თეთრი ჩაიცვით, ზეთი წამოიღეთ. Netflix-ში რო ვიხდი 10 მაგაზე მეშლება ნერვები. მე ეგეთ სერვისში მარტო YouTube-ის პრემიუმში ვიხდი ფულს. არ მინდა მე. YouTube-ის პრემიუმი ის ნახდათ კაი სერვისი. 17 ლარ ნახევარი ღირს YouTube-ის პრემიუმი. ეს თუ კი არის ის გალარე ხა? მორენო ტორიჩელი შეჩემო. გახსოვს შენ ტორიჩელი? არა, მახსოვს ის არა, სახეზე არ მახსოვს. ჩაწერე. მორენო ტორიჩელი ფიორენტინა მიაწოდა. გამახსენდა ხო? ბლანჟე უნდა მე ვიცი ვისაც გახსოვს. ბლანჟე უნდა მქონდეს. კი. ჩემო ბანში დადიოდა ხოლმე ერთი კაცი. ბოთლებს აბარებდა თუ? მე მორენო ტორიჩელი. ვიღაცა თუ ოსტა ჩარტო გამორთო იფიქრებს რომ სამი სხვადასხვა გადაცემაა შეჩემ. სხვადასხვა ვიძებს ვიღოთ. მა უნდა იმას შენც რო გაიმის რაღაც სხვანაირად დავიყენო. არა, უნდა გასულიყო წერი გაგეპარსა და ისე მოსულიყო. თმას ეხა დასუზამე ხო უცებ. აი იმის დევიდ ბრენტი ვიტო იკეთებ შეჩემ. იმენა დევიდ ბრენტი ხარ ეხა. ბრენტი კი არა, დერეკი. დერეკს არა, აქ ეგრე? შუაზნა გადავიყვეს. დერეკს არა, აქ ეგრე ჯერვეისის. და ჩვენი შოუ გრძელდება მეგობრებო. და ჩვენ არ გვისაუბრია იმ ჩემპიონატებზე. თათო როგორ გონია შეძლებს თუ არა ფსიქოლოგიური ბარიერის დაძლევას? Paris Saint-Germain-ი გავა თუ არა ფინალში?
მე ზუსტად არ ვიცი ახლა, მაგრამ